მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენს წინაშია ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. რა ნაბიჯებს ელოდებით მისგან? რა მოლოდინი გაქვთ მისგან? თქვენთვის გაიშლება ლენორმანი და შეიძლება ტარო რაიდერიც მოვიშველიოთ. ესე იგი, რა მოლოდინი გაქვთ მისგან? რას ელოდებით მისგან? როგორ ნაბიჯებს? რას იზავს? რას მოიმოქმედებს? რას გადაწყვიტავს თქვენთან მიმართებაში? ნახოთ აბა. ტარო რაიდერსაც ამოვიღებ, გავამზადებ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, რა მოლოდინი გაქვთ მისგან და ყველაფერი როგორ განვითარდება? რა მოლოდინი გაქვთ მისგან? გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგვშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. ვნახოთ აბა, რა მოლოდინი გაქვთ მისგან და ყველაფერი როგორ იქნება? როგორ ხედავს ახლა თქვენს ურთიერთობას? ვნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? რაღაცა კეთილი ინფორმაცია, რომელიც გელოდებათ თქვენ ამ პიროვნებიდან. კეთილი ნათელი ინფორმაცია, რომელიც თქვენ დაგამშვიდებთ. ჯერ არიცით. ეს არის 10-იანის მონეტები, რომელიც მოიაზრება რაღაც დაოჯახებასთან, დაქორწინებასთან, ერთად ყოფნასთან, იმედიანობასთან. მოდით ნახოთ აბა, რასაც თქვენ იმედოვნებთ, რა იმედიც გაქვთ თქვენ ამ პიროვნებიდან, როგორ გაამართლებს ამ იმედებს. ჩანს პიროვნება გრძნობებით, 10-იანი გული. მთლიანად აი მთელი გრძნობებით არის თქვენს მიმართ. ერთ გული, მეგობარი, როგორც სულიერი მეგობარი, როგორც ფიზიკური მეგობარი, აი არ ვიცი, ჭირსის და ხინშის თქვენს გვერდით მყოფი, რომ კარგად ესმის თქვენი. აბა ვნახოთ, საქმე საქმეზე რომ მიდგეს, როგორ დაგიდგებათ ეს პიროვნება გვერდით? შვიდიანის მონეტები. აქ ჩანს შვიდიანის მონეტები. დაგიდგებათ ეს პიროვნება ძალიან კარგად. და სხვათაშორის საუბარი აქვს ამ ურთიერთობაზე, შეიძლება თავისებთან. აბა შემდეგ როგორ გრძელდება? შვიდიანის კვერთხები ამოვიდა. ცოტა არ იყოს ხელისშემშლელი ფაქტორებია, იმიტომ რომ რაღაც აქ ამოვიდნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ხელს უშლიან ამ ურთიერთობას. პიროვნება გადის აი ამ კონფლიქტის ზონიდან და ამჯობინებს გასვლას ამ ურთიერთობიდან საღამოს გზაზე. ჩანს საღამოს გზაზე ჩანს რაღაც დასრულება, თითქოს აი ამ კონფლიქტის, თითქოს აი ამ ვიღაცების მოსმენა აღარ უნდა. ზურგს აქცევს ამ ვიღაცებს. რაც შეეხება ახლა თქვენთან მისი ურთიერთობა. თქვენთან მისი ურთიერთობა არის აი ასეთი. პირდაპირ მიზან მიმართულად ფიქრობს აი ასეთ ურთიერთობაზე თქვენთან. ეს არის ტუზის კვერთხი. ტუზის კვერთხი. ეხლა მე მაინტერესებს, როგორ მოსწონს ორაკულს თქვენი ეს ურთიერთობა? როგორ მოსწონს? აქ ამოდის ხრიანის თასები. ეს არის რაღაც, იცით როგორი ურთიერთობა? თითქოს რაღაც ახალი ეტაპი, ახალი ტალღა გესმით, აი ამ გრძნობების. შეიძლება რაღაცა პერიოდი დაშორებული იყავით, თუ ეხლა რაღაცა უფრო მეტი ირკვევა თქვენს ურთიერთობაში. მოკლედ, აი რაღაცა, რაც დაკავშირებულია ფუძესთან, სახლთან, ოჯახთან, ახალი ამბავი მოდის. ერთიანი, დასაწყისი, საწყისი, ცხრიანის გული, თასები, რომელიც არის კმაყოფილება. კმაყოფილება. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ნახე, აბა იცით რა არის? ნახეთ, აქ არის ესეთი რაღაც სიტუაცია. რაღაცა უშლის ხელს
თქვენს ერთად ყოფნას, თქვენს სიყვარულს. Როცა დიდი გრძნობა არის, ხო, ქალსა და მამაკაც შორის, იქ ყოველთვის რაღაცა გამოჩნდება ხოლმე წყალქვეშა დინებები, ვიღაცა ჩურიანი ადამიანები, რომლებიც ძალიან ინტენსიურად აგზავნიან და აგზავნიან ამ ნეგატიურ ენერგიებს, ხო? Და აი ეს ნეგატიური ენერგიები ძალიან უარყოფითად მოქმედებენ ნებისმიერ სიტუაციაზე. Ეხლა ჩვენ ვნახოთ წამით თქვენი დაოჯახების პერსპექტივა მაინტერესებს მე. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აქ ამოვიდა შვიდიანის თასები. თქვენთვის საოცნებოა პირდაპირ ოცნებობთ დაოჯახებაზე. მაგრამ იცით რა, როგორი ურთიერთობა ეს? აი კბილმწარე ურთიერთობა თითქოს. როგორ არის, იცით? აი ძალიან გიყვართ ერთმანეთი, მაგრამ ხანდახან არის რაღაც ჩავარდნები. არის ჩავარდნები და ეს არ უნდა დაგავიწყდეს, ეს არის გასათვალისწინებელი. აი ასეთმა ჩავარდნებმა თუ ეს ხშირ ხასიათს მიიღებს, შეიძლება თქვენი ურთიერთობა გააფუჭოს. სწორედ აი ეს არის ის წყალქვეშა დინებები, რაზედაც გესაუბრებოდით ცოტა ხნის წინ. ორიანი ჩანს თქვენი ურთიერთობა, რაღაცა პერიოდი, ჰარმონიზირებული ურთიერთობა, თითქოს ფინანსებიც მხარს გიჭერენ, გახალისებთ ეს ფინანსები. ხო, აქ ამოვიდა ცხრიანი სხვავი, რაღაცაზე ფიქრი, რაღაცაზე ღელვა. ურთიერთობა მიდის იქამდე, რომ ცოტა არ იყოს იღლებით კიდევაც. რაღაც ხანგრძლივი პერიოდით გრძელდება ეს ურთიერთობა. შეიძლება კონდათ უკვე ეს ხანგრძლივი პერიოდი გამოიარეთ და მოხვედით აქამდე. რაღაც გადატვირთვას საჭიროებს ეს თქვენი ურთიერთობა, იცით? რაღაც საინტერესო უნდა გახადოთ უფრო. წადით ერთად თეატრში, კინოში, ერთად გაისეირნეთ, თვალწყალი დაალევინეთ, ქალაქ გარეთ გადით პიკნიკზე. სხვანაირად შეხედეთ ერთმანეთს ცოტა ახლებურად. ყველაფერს ჭირდება განახლება და ურთიერთობებსაც ჭირდება განახლება. რომ უფრო საინტერესოდ დაინახოთ ერთმანეთი. მოდით აბა ეხლა შევეკითხოთ ტარო რაიდერს, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. ესე იგი, რეზიუმეს სახით, ლენორმანმა ეხლა რა გვითხრა ჩვენ? აქ არის სურვილი ორივეს მხრიდან, მისი მხრიდანაც და თქვენი მხრიდანაც ეს ურთიერთობა მოიაზრება, როგორც ორივეს წინა პერიოდი, როგორც დაოჯახების წინა პერიოდი. ამ ადამიანსაც სურს, თქვენს გსურთ. მაგრამ არის წყალქვეშა დინებები, არიან შურიანი ადამიანები, რომლებიც ცდილობენ ამ ურთიერთობის გაფუჭებას. აგრეთვე თვითონ ამ ურთიერთობაშიც იმალება რაღაც თავისებურება, რაღაც ხშირი კონფლიქტია თითქოს, მერე ისევ გამოდარება, ისევ კონფლიქტი, ისევ გამოდარება და ეს არ არის უკვე კარგი. აბა ვნახოთ ტარო რაიდერი როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს ადამიანი, რომელიც არ ჩქარობს დაოჯახებაზე, ნაბიც არ დგას, თუმცა სურვილი არის. აი ნახეთ, რაღაცა წარმატება გაგახარებთ. აი აქაც გამოჩნდა, ეს არის განვითარებადი ურთიერთობა, ეს არის ურთიერთშეცნობის ურთიერთობა, ტრანსფორმაციის. ერთმანეთს უცვლით აზრებს და ცოტა არ იყოს მოსაწყენი და აი ესეც ის არის საშიშროება, რომ არ მოგბეზრდეთ ერთმანეთი იმდენად, რომ არ გაუფასიურდეს ეს თქვენი გრძნობა. აი ესეც არის საშიში მომენტი, როგორც აი ნაღმი ურთიერთ მობეზრება. აი ამაშიც არის რაღაცა ნაღმი ჩადებული თქვენს ურთიერთობაში. თუმცა თავარანგელოზი თქვენს ხარეს არ და გფარველობს, თქვენს ურთიერთობას მფარველობს. არის მერყეობა ამ ურთიერთობაში, არ არის სიმყარე, ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს რაღაც იცით მიწოლას თითქოს, რაღაც მეტი ძალისხმევა საჭირო, აი უნდა მიაწვე, რაღაც უნდა წაახალისო, რაღაცა უნდა განახლება საჭირო, როგორც კომპიუტერს ჭირდება რაღაც გადატვირთვა საჭირო. მოკლედ, აი რაღაც ძალისხმევა საჭირო ამ ურთიერთობისთვის. აი თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ, როგორ მოიქცეთ, არ იცით, რაღაცა სიტუაციაში ტაძრისკენ ზურგით დგახართ, არ გახსენდებათ ლოცვები, სამყარო,
მადლიერებას ნაკლებად უგზავნით სამყაროს რაღაც სიკეთების გამო. სიკეთები ხო ხდება ცხოვრებაში, შეიძლება ყოველთვის ბედნიერები არ ვიყოთ, მაგრამ რაც ხდება, აი იმისთვისაც მადლიერება უნდა გამოვხატოთ სამყაროს მიმართ და თქვენ უფრო ბედნიერი იქნებით გესმით. სულ უბრალო რამეც რო იყოს, ხო? უბრალო რამეც იმისთვისაც მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს, რომ უფრო მეტი მადლი შემოვიდეს, უფრო მეტი ხალისი შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. და ნახეთ როგორ გაირკვევა ყველაფერი. აი აქ ჩანს მისი ფიქრებიც. თქვენი გამოუვალი მდგომარეობაც ხო ჩანს და მისი ფიქრებიც ჩანს. მისი ფიქრებიც. ეს ალბათ არის ის მომენტი, როცა კონფლიქტია. გესმით? აი ასეთ კონფლიქტურ სიტუაციებში გამოიყურებით აი ასე. თქვენ ესე და ის კიდე ასე, ნახეთ. აი ეს თქვენ ხართ, ის კიდე ასე გამოიყურება. ერთმანეთის დათმობა არ გინდათ. მიჩვეულები ხართ ერთმანეთთან. მაგრამ ერთმანეთის დაკარგვა არ გინდათ. ესე იგი რაღაცნაირად ძვირფასები ხართ ერთმანეთისთვის, ხო? მაგრამ ხშირად რომ ერთად ხართ ხოლმე, მერე უკვე რაღაცა კონფლიქტური სიტუაციები წარმოიშვება. ხო, აი რაღაც აი ესეთი მომენტებია. და ტარო რაიდერსაც შევეკითხოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივაზე. ვნახოთ. გადავტვირთოთ ვაფრია იმას ავჩეხო. ავჩეხოთ, დასთა ავჩეხოთ და ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ეს ადამიანი თქვენ გვერდით გიდგათ. თქვენ გვერდით გიდგათ და არ არის გამორიცხული რომ დაოჯახებაც მოხდეს და დაფეხმძიმებაც ძალიან მალევე. უკვე როგორც აი ერთი დაოჯახებული ოჯახი ჩანს. კი ბატონო, კი, დიდი პერსპექტივა აქვს თქვენი ერთად ყოფნის. ნახეთ, როგორი ზეიმია სულის. ყველანაირად ყოველას უხარია იქითაც ადამიანები არიან, ხო? ბუნებას უხარია, დიდი ენერგიებია, რაღაც აი ესეთი კვერთხები არის ენერგიები, ხო? ტაროში თქვენ ზეიმობთ, უკან ტაძარია, ხო? აი ზეიმის სურათია, ზეიმის. თან აი ამ არკანზედაც ჩანს რაღაც ესეთი თითქოს წვილი, ნახეთ? აი, უკვე დაოჯახებული წვილი. სავარაუდოდ ეს უნდა იყოს თქვენ და აი ეს არკანიც მოწმობს ამას, ადასტურებს. თქვენი ზეიმი ცხოვრებაში. აი ეს რაღაც ზეიმი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. დაბა ვნახოთ ერთად ოჯახში როგორ ხედავთ. Ну ეს უკვე ძალიან შორს შორი ინფორმაცია. აბა ვნახოთ ერთად ერთჯერ ქვეშ. აქ ამოვიდა სამართლიანობა, რაც დაფარულია ინფორმაცია, მე-11 არკანია და ვნახოთ აბა რას ფარავს, რა ინფორმაციას ფარავს. თქვენი ერთად ყოფნა. კმაყოფილება, მე-9 არკანი ამოვიდა, მატერიალურ დონეზე კმაყოფილება და ეცით რა არის, მშვიდობა. მშვიდობა. ოჯახში იქნება მშვიდობა. როგორც ეთყობა, იცით რა არის, წვილი. არის ასეთი შემთხვევები, როცა ქალი და მამაკაცი სანამ დაოჯახდებიან, კონფლიქტში არიან ერთმანეთთან, თითქოს იცის აღიზიანებთ, რომ ერთად არიან, შორდებიან, ერთად არიან, შორდებიან და როცა ერთად იქნებიან მერე სულ, ხო? ერთ ოჯახად. მერე უფრო მშვიდდებიან ორივე. და ალბათ თქვენ შემთხვევაშიც ასე არის, რომ დაოჯახდებით, მერე უკვე ორივე დამშვიდებით, დაწყნარდებით და შეგუებით იმ აზრს, რომ თქვენ უკვე აღარ დაშორდებით ერთმანეთს და იქნებით სულ ერთად. ხო, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. და ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი, ასეთ თემაზე, თქვენი მოლოდინი მისგან, რას ელოდებით მისგან. Ну, აქ ამოვიდა, მისგან ასეთი მოლოდინი, მას უნდა ხართ, უნდა თქვენთან ყოფნა. მართალია, გრძელდება ეს ურთიერთობა, მაგრამ ეს დრო ხმარდება რას, იცით? თქვენს ურთიერთ გაცნობას, კარგად გაცნობას. თქვენ ერთმანეთს უბრალოდ უკეთესად სწავლობთ ერთმანეთის ხასიათს. აი ეს არის. ხო. ეს არის განვითარებადი ურთიერთობა, ტრანსფორმაცია ხდება. ტრანსფორმაცია თუ რაღაცა, რა ქვია იმას. ხო, განვითარება. განვითარება სხვადასხვა დონეზე, სხვადასხვა მიმართულებით ეცნობით ერთმანეთის ხასიათს.
ხო, ესე იგი, თქვენთვის გაიშალა ორი დასტა, ერთი ლენორმანის ორაკული და მეორე ტარო რაიდერი. Და მოდით ვნახოთ, სამი არგანი ამოვიღოთ ორაკულიდან თქვენთვის, თქვენი ბედნიერების პროგრამა. თქვენთვის. Როგორც აი ესეთი პროგრამა ამოვიღოთ ლენორმანისგან. Აბა ვნახოთ თქვენი ბედნიერებისთვის. Ერთი, ორი და სამი. Ერთი, ორი და სამი. Აი, ამოვიდა თქვენთან მამაკაცი ათიანის კვერთხები, ძლიერი პიროვნება თქვენს გვერდით, რომელიც იღურება თქვენკენ და აგრეთვე წარმატება, ბედნიერება და მშვიდობა. ესეც ლენორმანის პასუხი თქვენთვის. შემოკარგებოთ და განახებთ უგნებავთ. აი, დასკრინეთ და შეინახეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს იქნება თქვენთვის პროგრამა, როგორც სამომავლოდ და ოჯახებასთან დაკავშირებით. თქვენი მოლოდინი ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. რას ელოდებით ამ პიროვნებისგან, როგორ მოიქცევა და ასე შემდეგ. ძლიერი პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით დგას, თქვენ არაფერს არ გაგიჭირვებთ, ის ბოლომდე იდგება თქვენს გვერდით და თქვენც ეს გინდათ. ასეთი იყო დღევანდელი საჯარო გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემოკარგებო. ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ და მიმესიჯეთ ინფორმაცია, ვიდეოს ქვემოთ არის მოცემული წერია და შეგახსენებთ კიდევაც ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. აი ეს არის ბედნიერების მანტრა. და ამან იმუშაოს თქვენთან მიმართებაში, თქვენს პირად ცხოვრებაში. ეს ბედნიერების ენერგიები წამოსულიყოს თქვენკენ. ასეთნაირად შემოკარგებოთ დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა და დასასრულს მიუახლოვდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული, დაოჯახება, დიდხანს ტკბილად ცხოვრება და ღვთისმფარველობა, გამრავლება, ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.